და დღეს ჩვენი სტუმარია ირაკლი მანველიძე, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, დოქტორის საჯარო მართვის ისტორიის და ირაკლი კითხულობს ლექციებს საერთაშორისო უსაფრთხოებაში, ევროპათმცოდნეობაში და სამოქალაქო საბჭოს დიდი ხნის მეგობარი და კოლეგა. ჩვენ უკვე 7 წლიანი ურთიერთობა გვაკავშირებს ორგანიზაციულად მათ შორის 2015 წლიდან ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში სოციალური და პოლიტიკური მეცნიერებების ფაკულტეტის მხარდაჭერით დავაარსეთ ბათუმის საზაფხულო უნივერსიტეტი, რომელიც საერთაშორისო უსაფრთხოების, საერთაშორისო პოლიტიკის, გაუცელებლობის, გლობალური ბირთვული გაუცელებლობის საკითხებს ეხება. მაგრამ ამით არ შემოიფარგლება ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტთან სამოქალაქო საბჭოს თანამშრომლობა. დღეს უკვე უნივერსიტეტის სტუდენტები და ფაკულტეტის პროფესორები, მასწავლებლები ჩართულები არიან კიდევ ერთ ინიციატივაში, რომელიც ეხება მრავალფეროვნების, ინკლუზიურობის, თანაბარი შესაძლებლობების, გენდერული თანასწორობის საკითხებს. ამ ანალიზ ცნობიერების ამაღლება სამ კუთხით და ან ინკლუზიურობისა და მრავალფეროვნების საკითხების შუქზე ჩვენი უსაფრთხოების სექტორის რაღაცნაირად შეფასებას და ანალიზს. აი ამ პროექტის ფარგლებში, რომელსაც ნიდერლანდების საელჩო აფინანსებს და უკერძო მხარს, წინაკვირას კორონავირუსის გამო მოგვიხდა ონლაინ ტრენინგის ჩატარება. მთელი კვირის განმავლობაში ფაქტიურად ყველა საღამო ირაკლი თქვენთან და თქვენს კოლეგებთან ერთად და სტუდენტებთან ერთად გავატარეთ და ვფიქრობ ძალიან საინტერესო იყო ეს ჩვენი ტრენინგი. მიუხედავად იმისა, რომ სტუდენტები რაღაცა ძალიან გათვითცნობიერებულები იყვნენ ამ საკითხებში, ჩვენ ნახეთ ხო ბევრი სხვა სწავლება და ტრენინგი გაუვლიათ, მე მგონი აი ეს დისკუსიები რაც ჰქონდა იყო მნიშვნელოვანი თვალსაზრისით და რაღაც ახალი აღმოჩენებიც მე მგონი გავაკეთეთ ჩვენ ერთად. გავაკეთეთ და სხვანაირად შევხედეთ მრავალფეროვნების, ინკლუზიურობის საკითხებს, გავაკეთეთ ანალიზი პრინციპში დღეს საქართველოში შექმნილ მდგომარეობას და შევაფასეთ რამდენად მნიშვნელოვანია ამ საკითხებზე მსჯელობა. მინდა რომ გავაგრძელოთ, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი დაწყებული დისკუსია და თქვენი აზრი მოვისმინოთ იმის შესახებ, რატომ არის მნიშვნელოვანი ამ თემებზე მსჯელობა. რატომ არის მნიშვნელოვანი სტუდენტების ჩართულობა და გათვითცნობიერება ამ საკითხებით და თქვენთვის რითი იყო საინტერესო და ახალი მრავალფეროვნება და ინკლუზია როგორც ისეთი კონცეფციები, რომლებიც შემოვიდა ჩვენს ასე ვთქვათ ლექსიკონში. აი ამაზე თუ შეიძლება და ამიცი შევეცადოთ მე უფრო განვაზოგადოთ და გავავრცელოთ საკითხი სახელმწიფო ინსტიტუტებზე, ზოგადად სახელმწიფო პოლიტიკაზე, ადამიანების მზადყოფნაზე, მოქალაქეების ან ახალი კონცეფციების მიმართ. იახ. მადლობა ამ შესაძლებლობისთვის პირველ რიგში და მე ხაზი მინდა გაუსვა, რომ მსგავს ღონისძიებებს აქვს უაღრესად დიდი არამარტო შემეცნებითი, არამედ პრაქტიკული მნიშვნელობაც და რატომ. ინკლუზიის საკითხი ზოგადად ჩვენ საზოგადოებაში არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ამ საკითხის მიმართ რაიმე პროგრესის დატენება ჩვენს რეალობაში ჯერ კიდევ არ არის საზოგადოების შინაგანი მოთხოვნილება. ეს არ არის ჯერ ჩამოყალიბებული მოთხოვნილება, რაღაც ჩვენი შინაგანი ბუნებიდან მოდიოდეს, იმიტომ რომ რეალურად ინკლუზიის საკითხების დღის წესრიგში დააყენა ჩვენმა ევროპულმა ინტეგრაციამ. იქიდან გამომდინარე, რომ არის რაღაც სტანდარტები, რომლებიც ჩვენ უნდა შევასრულოთ საზოგადოების
პასუხისგებლობის გაზრდის თვალსაზრისით, ან იგივე თქვა სახელმწიფოს პასუხისგებლობის გაზრდის თვალსაზრისით, რეალურად თუ ჩვენ შევაფასებთ არსებულ ვითარებას, რომელიც დღეს ჩვენ საქართველოში გვაქვს, აშკარად ჩანს, რომ თითქოს და ცნობიერების კუთხით რაღაც იცვლება ჩვენთან მიმართებაში, მაგრამ ეს ცნობიერებაც რატომღაც აი თითეული ინდივიდის, თითეული მოქალაქის შინაგანი ბუნების გარეთ არ გამოდის. იმიტომ რომ ამის რეალური შესაძლებლობის და რეალიზაციის საშუალება არ არის და ამაში ვფიქრობ, უმთავრესი პასუხისგებლობა ზოგადად მაინც ეკისრება არა მარტო ინდივიდთა საზოგადოებას, უფრო მეტად მაინც სახელმწიფოს, იმიტომ რომ აი ახლა მაგალითად ამ ინკლუზიის საკითხებთან მიმართებაში ჩემი პირველი ინტერესი დაჩნდა, როდესაც 2006-7 წლებში მყავდა სტუდენტი, ბრმა სტუდენტი, უსინათლო სტუდენტი და რამდენ წინააღმდეგობას და პრობლემას აწყდებოდა თქვა ის, რომ აი საკუთარი თავის აი რეალიზაცია შეძლებოდა მას, ანუ თანასწორად რომ ეგზნო ამ კუთხით თვალსაზრისი, ხო? მაშინ არც უნივერსიტეტის ინფრასტრუქტურა იყო ამაზე მორგებული ზოგადად და არაფერი. აი სხვათა შორის ერთხელ აი ინტერნეტ სივრცეში მოძრაობის დროს წავაწყდი მას, რომ ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ვებგვერდი არის ადაპტირებული უსინათლოებზე და ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ ქართულ რეალობაში ასეთი რამე ერთი აქვს იუსტიციის სამინისტროს და მორჩა. იშვიათია, რომ დღეს საინფორმაციო ტექნოლოგიების პირობებში, როდესაც კომუნიკაციის ეს საშუალება არსებობს, ვებგვერდები თურმე არ არის ადაპტირებული და თურმე შესაძლებელი ყოფილა, რომ ეს ტექნოლოგიური შესაძლებლობა გამოვიყენოთ და ვთქვათ, უსინათლო ადამიანებთან მიმართებაში ვთქვათ, რაღაც პროგრესი გავაკეთოთ ამ თვალსაზრისით, რომ ვთქვათ, მათი რაღაც ჩართულობის რაღაც დამატებითი მექანიზმი შევქმნათ, ხო? ეხლა როცა ჩვენ შეზღუდულ შესაძლებლობებზე ვსაუბრობთ, ამ კუთხე ძალიან ბევრია და სხვადასხვა რამ იგულისხმება ამ შეზღუდულ შესაძლებლობებში. სამწუხაროდ ჩვენ თქვათ უფრო მეტად აქცენტს ვაკეთებთ პანდუსების მოწყობაზე და იმის იქეთ აღარ მივდივართ, რომ არსებობენ სხვა შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანები და აი მათი შესაბამისი ინკლუზიური გარემო შექმნა დღეს კიდევ სერიოზული გამოწვევაა ჩვენს ქვეყანაში მთლიანად, ხო? ახლა რატო ვაკეთებ ამაზე აქცენტს? ამაზე აქცენტს იმიტომ ვაკეთებ, რომ ახლა თანამედროვე სტუდენტები, ახალგაზრდობა თითქოს უფრო მეტად ჩახედული არიან ამ საკითხებში, ვიდრე ჩვენი თაობა და ჩემზე უფროსი თაობა ამ საკითხებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ადრეულ წლებში ამაზე საერთოდ არ იყო სახელმწიფო პოლიტიკა შემუშავებული და ბუნებრივია ამ დღის ეს რიგში იდგა შესაბამისი გამოწვევა, ხო? აი ახლა მაგალითად ამ ტრენინგების რომ ამ რამდენიმე დღიანმა შეხვედრამ ერთგვარი კმაყოფილებაც გამიჩინა, რომ სტუდენტები უფრო მეტად აზროვნებენ ამ საკითხზე, თქვა ვიდრე ჩვენ. ეს გარკვეულ შემთხვევაში დამსახურება იმისა, რომ თქვა ტარდება მსგავსი ტრენინგები და თქვა ცნობიერების დონე იზრდება ამ თვალსაზრისით, რატომღაც ჩვენი თაობის ადამიანებისთვის აი მსგავსი ტრენინგები თითქოს და არ იყო ინტერეს, საინტერესო რა, ვერ ხედავდი თითქოს ახლა რა უნდა მოეცავ, თქვა მსგავს ტრენინგებს ჩვენთვის, თუმცა ამ სამაშეხვედრამ ჩვენ დაგვანახა, რომ თურმე ძალიან ბევრი და პირველში რა, პასუხისგებლობის გაზრდა ჩვენში ამ საკითხებთან მიმართებაში, იმიტომ რომ აი თქვა ვისაუბრეთ მარტო სახელმწიფოს პასუხისგებლობაზე არ არის. რაღაც ინიციატივები ქვემოდანაც უნდა წავიდეს, ხო? შეთავაზება უნდა მოხდეს ამ საკითხთან დაკავშირებით და მე ვფიქრობ, მსგავსი ტრენინგები სწორედ იმიტომ არის მნიშვნელოვანი და დადებითად შესაძლებელი, რომ აი ჩვენში აი მსგავს მოთხოვნილებას აჩენს და აი ეს თქვა თუ დღეს რეალურად ჩვენ რაღაც თითქოს შინაგანი პასუხისგებლობა გვაქვს, თითქოს რაღაც შეიძლება დავაფიქსიროთ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ რა შეიძლება გავაკეთოთ თვითონ როგორც ინდივიდმა პიროვნებამ ამ კუთხით, ამის მექანიზმები, ამის რეალიზების მექანიზმები ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს და აი მსგავსმა ტრენინგებმა უკვე ამგვარი მექანიზმების როგორ გითხრათ ახლა ჩვენს ხელში მოქცევას განაპირობა, ხო? ახლა ის ინიციატივები რომლებიც თქვა სტუდენტებმა დღის ეს რიგში დააყენეს უკვე ნიშნავს, რომ ამ ტრენინგმა რაღაც გამოიტანა აი ადამიანის შინაგანი ბუნებიდან და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ თვალსაზრისით. მეორე კუთხით დაგვანახა ის ახლა მაგათი პროფესორ მასწავლებლების კუთხიდან როგორ გადავხედოთ, სინემატლე გითხრათ ცოტა შემთხვა მე როგორც უნივერსიტეტის წარმომადგენელი, იმიტომ რომ უნივერსიტეტში თითქმის შესაბამისი გარემოებები შეზღუდულ შესაძლებლობთან მიმართებაში რაღაც შეიძლება გაკეთდა, ეს 5% იყოს ახლა პანდუსის მოწყობა და ლიფტის გაკეთება არ არის საკმარისი და დამანახა იმის საჭიროებას, რომ თურმე ბევრი რამე არის გასაკეთებელი და ბევრი ინიციატივებია დასაკემებელი ამ თვალსაზრით, თუნდაც ჩვენის მხრიდან და აქ მარტო თქვათ ადმინისტრაციის პასუხისგებლობაზე ვერ ვისაუბრეთ, იმიტომ რომ ადმინისტრაციას უამრავი პრობლემა აქვს და რაღაც უნდა შესთავაზო, რომ მანაც იფიქროს, ხო, ამ საკითხებთან. ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს თემა
შეზღუდული შესაძლებლობების საკითხი წამოჭერი. სხვა შორის, როდესაც ჩვენ პროექტს გეგმავდით და დავიწყეთ მუშაობა, ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო ამ მრავალფეროვნებაში რას მოვიცავ, რისგან შედგება ეს მრავალფეროვნება. Ну, პირველი მოდიოდა ეს არის რაღაც ეთნიკური, რელიგიური განსხვავებულობა, რა თქმა უნდა, სქესის ნიშნით განსხვავებულობა, რა თქმა უნდა, ესეთი საკითხები, როგორც არის განსხვავებული შესაძლებლობები, რაშიც თქვა შეზღუდული შესაძლებლობები შეიძლება. Окей, ძალიან გაგვიფართოვდა მრავალფეროვნების შესახებ წარმოდგენა. განსაკუთრებით კიდევ უფრო მეტად გაგვიფართოვდა, როდესაც ჩვენი ჰოლანდიელი ნიდერლანდებიდან ექსპერტი ამოვიდა და ნიდერლანდების გამოცდილება ვიამბო ამის შესახებ, ხო? იმიტომ რომ ეს საზოგადოება კიდევ უფრო რასობრივი განსხვავებულობა ძალიან ბევრია, აი LGBTQ. სფეროში. ასე რომ ესე იგი ერთი ეს მრავალფეროვნების საკითხები არის ძალიან ფართო. მე მახსოვს, რომ სტუდენტები საუბრობდნენ იმაზე, რომ აი ინდოელი სტუდენტები ყავს და თავისთვის არიან, ხო? ეს ერთი თემა, თქვათ, უნივერსიტეტის სივრცეში. მეორე საკითხი არის სხვა ჯგუფები, თვითონ აი არის რეგიონი, რომელიც რელიგიურად შეიძლება ასევე განსხვავებული იყოს. როგორ ფიქრობ, აი რა გამოცდილება გაქვთ თქვენ, როგორც პროფესორს, ლექტორს? აი მრავალფეროვნება გარდა რა არის თავში საცემი მრავალფეროვნება, ასე რომ გარდა შესაძლებლობებისა და რას აკეთებთ იმისთვის, რომ აი ეს ინკლუზიური გამრემო, აი რაზეც თქვენ საუბრობთ, ხო, ეხა პირადი პასუხისგებლობა მეტია, რა სახელმწიფო აქვს მექანიზმი ერთიგე ბევრი საერთაშორისო კონვენციის გარდა ამისა 2019 წელს მივიღეთ კანონი ანტიდისკრიმინაციის სახებ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პირდაპირია ყველა სახელმწიფო ინსტიტუტის ასე რომ დაიცვას უზრუნველყოს განსხვავებულების უმცირესობების უფლებები. აი ამ ყველაფრის ფონზე თქვენ რა გხვდებათ ყველაზე მეტად თვალში, რა განსხვავებულობა და რა სტრატეგიებს პოულობთ ხოლმე, რომ რაღაცა ესეთი რთულ სიტუაციებში რაღაც ადვილად გამოხვიდეთ. საერთოდ თქვენი აქვს თუ არა თავში გამოცდილება გარდა შეზღუდული შესაძლებლობა? ზოგადად მრავალფეროვნებას, ინკლუზიას ამავე დროს მე ვთქვათ, ჩემი იმით უფრო განვიხილავ ტოლერანტობის წრეში, იმიტომ რომ ეხლა როცა ვსაუბრობ მრავალფეროვნებაზე, ვთქვათ, აი ამ მრავალფეროვნების აღიარებაზე, აქ ტოლერანტობასაც გვერდს ვერ აუვლით, ხო? ამ კუთხით ეხლა რაიმე გამოცდილება გვაქვს თუ არა ჩვენ? მე პირდაპირ გეტყვით, რომ რეალური გამოცდილება არ გვაქვს ჩვენ ამ კუთხით. და შემიძლია ვთქვა, რომ ზოგადად რეგიონში ამ კუთხით არის გარკვეული გამოწვევა და საქართველოს ამის მიზეზი იყო ის, რომ ჩვენ გასულ წელს ამერიკის საელჩოში შევიტანეთ პროექტი მომამზადე, პირადად მომამზადე ტოლერანტობის გაძლიერება ადგილობრივ თემებში. და აქ ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ იმაზე, რა ქვია, აი უფრო აი რელიგიურ ფაქტორთან მიმართებაში, რელიგიურ უმცირესობასთან მიმართებაში. ეხლა მაინც აქ არის რეგიონში მეტნაკლებად მუსლიმანური თემი საკმაოდ ძლიერი, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად სიძლიერით არის წარმოდგენილი და ამ კუთხით გარკვეული წინააღმდეგობები ვთქვათ შეინიშნება. და გვინდოდა, რომ აი ამ პროექტის ფარგლებში მოგვეხტინა ჟურნალისტების, საჯარო მოხელეების და პროფესორისტვის ტრენინგების ჩატარება, ასევე გარკვეული კატეგორია ახალგაზრდებისთვის, მათ შორის რელიგიური თემების წარმომადგენლებიდან საზაფხულო სკოლის ორგანიზება. ეხლა ორ ეტაპზე გავიდა ეს პროექტი, მაგრამ მესამე ეტაპზე უარი მიდგეს რატომ რაღაც და ერთგვარი ეს იყო რაღაც ისეთი აი ცივი წყლის გადასხმა, რომ რაღაც ალბათ არ დგას ეს წესში ისე აქტიურად. არადა მართლა სერიოზულია ამ თვალსაზრისით, რომ ეს ადგილობრივ თემებში მრავალფეროვნების შესახებ ცნობიერების ამაღლება არის ასევე ძალიან დიდი, იმიტომ რომ აი
განსაკუთრებით ადგილობრივ მუსლიმანურ თემში, ხო? ზოგადად ეხლა აჯარულის ჩვენი საზოგადოება, რეგიონის საზოგადოება გარკვეულ შემთხვევაში ხასიათდება აი კონსერვატიზმის მაღალი ხარისხით. ეს მაინც აქ მაინც იგულისხმება მუნიციპალიტეტებიდან, განსაკუთრებით მაღალმთიანი მუნიციპალიტეტები ამ თვალსაზრისით. ეხლა აი მაგალითად სტუდენტებს უჭირთ დააფიქსირონ მათი რელიგიური აღმსარებლობა. არა მარტო სტუდენტებს, არამედ ვთქვათ საჯარო მოხელეებსაც. ეხლა ის ფაქტი, რომ ვთქვათ ჩვენთან საჯარო სექტორში ძალიან ბევრი მუსლიმანური აღმსარებლობის ადამიანი არის, მათ ისინი საჯაროდ ვერ აფიქსირებენ ამას, რომ ეს ზოგადად შეიძლება იყოს რაღაც აი განუვითარებლობის რაღაც დაბალი დონის მაჩვენებელი. ირაკლი, რა არის ამის მიზეზი? ხო, აი დაიწყეთ ჩამოთვლა, ხო, მაგრამ რატომ თითქოს ეხლა ამ როგორ შეიძლება ეს შევცვალოთ, ხო, ადამიანებს მოუხსნათ ეს რაღაცა წუხილი და კომპლექსი ამ შემთხვევაში, რომ ისიც არის სწორედ ის ჩვენი ახლა აი რა ვიცი კონსერვატიული საზოგადოება, აი რაღაც ჩაკეტილი საზოგადოება, რაღაც ფაქტორებიც თამაშობს ამ თვალსაზრისით და აი იგივე ვთქვათ ამ შემთხვევაში აი საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც თქვათ არ არის მნიშვნელოვანი აღსარებული სამშობლოში მართლმადიდებელი აღსარებულისა, მათთვის ცოტა ისე კრიტიკულია და ძნელად აღსაქმელია ის, რომ შეიძლება ქართველი იყოს მუსლიმანი, ხო, ამ შემთხვევაში. აი ეს ფაქტორები არის რა, ანუ ეხლა მე რელიგიურ ფაქტორზე გავამახვილე ყურადღება. არა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და ისაკი ფაქტორი და ამ თვალსაზრისით უნებრივია არის ძალიან ბევრი გასაკეთები. ალბათ უფრო ეს კომპლექსური საკითხია, იმიტომ რომ რეალურად ეხლა ჩვენთან მაინც უფრო ორი, ასე რომ ვთქვათ, ურთიერთ დაპირისპირებული ხა ცოტა უფრო ისეთი ნათქვამია შეიძლება რეალურად, მაგრამ მაინც არსებობს, აი ვთქვათ, მართლმადიდებელი ქრისტიანებს და ვთქვათ ადგილობრივ მუსლიმანებს შორის რაღაცა ესეკი დაძაბულობა. დაძაბული ურთიერთობა და განსაკუთრებით ვთქვათ იგივე აქ მუსლიმანური სამოცავის მშენებლობასთან დაკავშირებით საზოგადოებრივი აზრის დაფიქსირება, ის ხელმოწერების შეგროვება, რომ თურმე არ უნდა აშენდეს და აქ ადგილობრივ მოსახლეობა ხელსაც ერდო მსგავსი რაღაცები. ბუნებრივია, ეს რაღაც შინაგან წინააღმდეგობებს აჩენს და ზრდის საზოგადოებაში. შეიძლება მოცემულ ეტაპზე ამ წინააღმდეგობამ თავი არიჩინოს, მაგრამ ძელბადიან პერსპექტივაში ეს რაღაც ფორმით გამოვლინებას აუცილებლად პოვებს, მით უმეტეს რომ ჩვენ ძალიან ისეთ რთულ გეოსტრატეგიულ გეოპოლიტიკურ რეგიონში მდებარეობთ, ზოგადად კავკასიასთან მიმართებაში და ბათუმთან მიმართებაშიც რომ აღვიქოთ ცალკე, ხო? აქ შეიძლება გარეძალების რაღაც ინტერესებიც გამოიკვეთოს და თუ შესაბამისი აი ზომები იგივე განათლების კუთხით, აი ცნობიერების კუთხით ადგილობრივ თემებში არ გაძლიერდა და არ მომზადდა, ძალიან ისეთი ის გახდება ეს ადგილად გამოსაყენებელი პროცესები ვიღაც არაკეთილ მოსურნე ძალებისთვის. ირაკლი, ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხე. ანუ პრინციპში ამ საკითხებზე მსჯელობა თავარი უფლება რაღაცნაირად ირღვევა იმის გამო, რომ ეს სტერეოტიპები არსებობს, რაღაცა ეს დაძაბულობა არსებობს და პრინციპში სახელმწიფოს არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ არაფერს შეიძლება ძალიან ვაჭარბებთ, მაგრამ არ არის საკმარისი ის მცდელობა, რომ აი ეს გათავისუფლება მოხდეს ამ სფეროსი, აი ამ ასე ვთქვათ, აი ამ დაძაბულობისგან. მაგრამ ერთი სხვათა შორის მე მგონი წინ მაინც მივდივარ, ხო, ერთ აი მარჩევნებზე ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის კანდიდატი მაგალითად არის მუსლიმი და თან ეს ღიად დაფიქსირებულია, რომ ის ფაქტიურად ეს არის პირველი აი ქართველი მუსლიმი, რომელიც ღია დაფიქსირებს მუსლიმია და პოლიტიკური პარტიაც ამაზე ძალიან დიდ ფსონს აკეთებს, ხო? ეს ძალიან მე მგონი რომ წინ გადადგმული ნაბიჯია და რაღაცნაირად ეს პოლიტიკური ძალებიც მე მგონი თვითონაც ალბათ თვითონ იქნება, მაგრამ ამ მნიშვნელოვან ხშირად ინიციატივებს განახორციელება ხოლმე, რაც შეიძლება სამომავლოდ უწყობს ხელს იმას, რომ ეს ყინული გააუხვეს. Ну, ამას თავის ისტორია აქვს. აჭარის რეგიონს ბუნებრივია საფათა გამოცდილება და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ გრძნობთ, რომ ამ თემაზე მსჯელობა საჭირო და აუცილებელია. მე ერთი საკითხი
საკითხი მაქვს და აი კონსერვატულობა ახსენე რეგიონის, აი გოგონების, თქვენი სტუდენტი გოგონები, რომლებიც ხშირად შეიძლება ესეთი მუსლიმური და საკმაოდ კონსერვატული თემების წარმომადგენლები იყვნენ. მე მგონი აქაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უნივერსიტეტში რა გარემოში მოხდებიან, ხო, მათი რაღაც გათავისუფლებისთვის, გააქტიურებისთვის. ამაში რა როლი გაქვთ, ხო? აი, არ ვიფიქრიათ თუ არა ამაზე, ეს ადამიანები, ეს გოგონები, ხო, ახალგაზრდა გოგონები, რომლებიც ჩამოდიან საკმაოდ ვიცნობთ ჩვენ განსაკუთრებით მოაჭარას. აი მათთვის არის გადამწყვეტი უნივერსიტეტში გარემო, იმიტომ რომ მათი მომავალი ცხოვრებისთვის, მათი უფლებებისთვის, თანასწორი ადგილის მოპოვებისთვის. თქვი ფიქრიათ ამაზე თქვენ როგორც პროფესორს და რაიმე პოლიტიკა თუ აქვს თქვათ ისეთი შეიძლება დაწერილი პლენი პოლიტიკა, რომ ხელი შეუწყოთ აი ამ გოგონების და ქალების გააქტიურებას, გაძლიერებას იმ თვალსაზრისით, რომ აი მიღებული განათლება რეალურად გამოიყენონ მომავალში. ერთ ასეთ ფაქტს გეტყვით მე თქვენ, ერთი სტუდენტი გოგონა, აი მუსლიმანური ოჯახიდან, თვითონაც ღრმად მოწმე გოგონა იყო და ესეთი სიტუაცია, რომ უნივერსიტეტთან მოსვლამდე ეცვა ჩვეულებრივი ისეთი ტანისამოსი, რომელსაც თქვათ ეს ღრმად მოწმეობა მუსლიმანობა განაპირობებს, ხო, თქვათ კოჭებამდე კაბა და კლავის დაფარვა და თქვათ რაც შეიძლება ისეთი აი უხეშად ჩაცმა და უნივერსიტეტისთან მოსვლამდე იცვლიდა ამას ჩვეულებრივად, ან შარვალს ჩაიცვამდა და ისე შემოვიდა უნივერსიტეტში. უნივერსიტეტში რომ დამთავრდებოდა და წავიდოდა, ისევ ჩვეულებრივად ჩაიცვამდა და გადიოდა. ეხლა აქ ორი რამ არის რა, ერთი ის რომ თავად ეხლა ჩვენ ამ გოგონასთან მქონდა საუბარი ეხლა ხშირად, ეხლა პირდაპირ არა, იმიტომ არ ეგზნო რაღაც ისეთი ამ თვალსაზრისით, მაგრამ საინტერესო ის იყო რომ ეხლა თვითონ არ ხსნიდა ამ იმას, რა ქვია, აი მიზეს ასე რატო იქცევდა, მაგრამ ალბათ ორი მიზეზი იყო. ერთი რომ ის უნივერსიტეტის გარემოში ვერ ახდენდა საკუთარი თავის იდენტიფიცირებას, იმიტომ გარკვეული წინამდებები შეიძლებოდა შეხვედრა და მასთან თვალსაზრისით, ან შეიძლებოდა თქვა ის გარიყული იყო, ან სტუდენტებს ის არ მიეღოთ. მეორე მხრივ შესაძლებელია ისა, რომ ის იყო გავლენაში აი იმ კონსერვატიულ აზროვნების, რომელიც თქვა მოდის ამ შემთხვევაში ოჯახიდან ან იმ თემიდან, სადაც მისი ოჯახი მდებარეობს, თქვათ ეს მუნიციპალიტეტი იქნება თუ სოფელი და ასე შემდგომ, ხო? აი ეს ერთი ფაქტი მქონდა, რომელსაც ესეთი განსაკუთრებული ყურადღება მივაქციეთ. თუმცა რა თქმა უნდა, ახლა საუბრების დროს ხშირად მიყვავდა საუბრები ჩვენ ამ კუთხით, გვაინტერესებდა ზოგადად ახლა სტუდენტებში მსგავსი საკითხები როგორ იყო წარმოჩენილი, ხო? ძალიან ხშირად ადამიანებს უჭირდათ აღიარება იმისა, სტუდენტებს უჭირდათ აღიარება, რომ თქვათ ისინი განსხვავებული აღსარებლობის არიან, მაგრამ აი როცა თქვა მე ვიტყოდი რომ მე მაგალითად მუსლიმანი ვარ, მე მართლაც აღსარებული მუსლიმანი ვარ ჩემივით და როცა თქვა მე ვეტყოდი რომ მე მუსლიმანი ვარ, მე ცოტა გაიხსნებოდნენ და რადგანაც ახლა ჩემგან არ ჰქონდათ გარკვეული წინააღმდეგობა ამ შემთხვევაში, ისინიც უკვე რადგანაც ჩემგან რაღაც ხარდაჭერის თუ მფარველის რაღაცას ხსნობდნენ, იხსნებოდნენ და ისინი ზღიათ აფიქსირებდნენ რომ თქვა იყვნენ განსხვავებული აღსარებლობის ამ შემთხვევაში, ხო? ახლა ზოგადად ეს როგორი საკითხია, იცი? მაინც თითქოს ფიქრობ, რომ საზოგადოება ვერ მიიღებს შენს ამ პოზიციას ისე, როგორც თქვათ, შენ გინდა. და ამ შემთხვევაში ჯობია იყო ჩუმად. ხო, მესმის. აი ძალიან მნიშვნელოვან თემებს შეეხეთ. აი ხა კიდე გოგონებს რო დაუბრუნდოთ, წარმოიდგინეთ რაღაც ორმხრივი ზეწოლის ქვეშ არიან. ერთი რომ შეიძლება ისინი არ მიიღონ უფრო თავისუფალ საზოგადოებაში, თავის თემში შეიძლება მათ კიდე პრობლემაში იქნებოდეს. აი ცხოვრებამ და უნივერსიტეტის სწავლამ ბევრი რამ შეცვალა მათ აზროვნებაში და დამოკიდებულებაში, ხო? ეს ერთი საკითხი. და აი და მეორე საკითხი ეს ურთიერთობები, ხო, რა ხდებათ მან ინი უნივერსიტეტში შემოდიან და როგორ ელაპარაკებიან მათ და მოკეთ ეს როგორ ხედავთ, ეს ასაფიქრებელი საკითხებია, ხო, რაღაც სერიოზულად გამოწვევებს ჩვენ აი ჩვენი ინტუიციით, რაღაცა გამოცდილებით, რა ვისწავლეთ იმით, მაგრამ მეორე მხრივ არსებობს ამზადებული ნაფიქრი სტრატეგიებიც, ნამდვილად ესეა, ხო, რომელზეც მეცნიერება, დისციპლინა მუშაობს, ან
ან კიდე უბრალოდ აი ეს გამოცდილებები აღწერილია და პოლიტიკის სახე აქვს მას მიღებული. ანუ მე მგონი პრინციპში თქვენი უნივერსიტეტიც თუ დაფიქრდება ამ საკითხებზე და უფრო მეტ აქცენტს გააკეთებ რომ გააძლიეროს გოგონები, ფალები, გააცავისუფლოს ადამიანები იმისგან რომ მათ აქვს რაღაც დაძაბულობა და კომპლექსი რომ თქვა არიან მუსლიმები, ხო? მე მგონი აი ამაში ადამიანების დახმარება სტუდენტების, ასწავლებლების ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ეს პოლიტიკა, რომელსაც ოფიციალურად გაატარებს უნივერსიტეტი, ხო? და თქვენ გაგიცეთ ძალიან საინტერესო იდეა ჩვენი შეხვედრების დროს, რომ უნივერსიტეტმა, ბათუმის უნივერსიტეტმა, რომელსაც არის ხო ერთებიან ერთგვარი მრავალფეროვნების დეკლარაცია, დეკლარაცია მოამზადოს, რომელიც ფაქტურად ასახავს იმ საკითხებს, რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ. ეს იქნება რელიგიური თავისუფლების და სიამაყის იმის გამო, ვინ წარმოადგენ, ხო? ამიტომ ეს სამთავრობო ისიც სტუდენტების განვითარებას შეუწყოს საუნივერსიტეტო სივრცემ ხელი ჩვენი იდენტობის კონს არ გვეშინოდეს, ხო? იმიტომ რომ ესეთი ადამიანები უფრო მეტად ვითარდებიან თავის პროფესიაში და უფრო მეტად იყენებენ მიღებულ ცოდნას და ამიტომ ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. ირაკლი, ერთი ბოლო შეკითხვა მექნება აი ამ რეფლექსია ამ ჩვენი საუბრის ბოლოს. აი თქვენი მთავარი სათქმელი როგორც ამ ქვეყნის მოქალაქის, როგორც პიროვნების და როგორც თქვენი უნივერსიტეტის თანამშრომლის პროფესორის რა იქნება? აი როგორ განმარტავთ და თქვენი განმარტებას, რა ვთქვა, ამ მრავალფეროვნებისა და ინკლუზიურობის და თქვენი მოწოდება, რა ვთქვა, რა იქნება? ხო, საკმაოდ ისეთი საკითხია. ბუნებრივი ამაზე მეც მიფიქრია და ასე ვამბობ რა. აი თითქოს ჩვენი საზოგადოება არის რაღაც გაორებული. რა კუთხით ეს? აი გვინდა ევროპა, მაგრამ ევროპული ღირებულების და ფასეულობების შემოტანა და ისე თქვა დანერგვა რატომღაც არ გვინდა. არადა ევროპა გამოირჩევა თავისი ფასეულობებით და ღირებულებებით, ხო, ზოგადად. ანუ მიღწევებით, რაც ევროპას ამ კუთხით აქვს. ანუ ის პრობლემები, რაც ახლა ჩვენ გვაქვს აზროვნების თვალსაზრისით, ცნობიერების თვალსაზრისით, მრავალფეროვნებასთან დაკავშირებით, ევროპა მას უკვე დიდი ხანია დაძლია და ჩემი სურვილია, რომ აი მსგავსი დაძლევა ჩვენმა საზოგადოებამაც შეძლოს და აი ადამიანის რელიგიური აღსარებლობა, ადამიანის თქვათ ეთნიკური კუთვნილება თუ სხვა ასპექტი არ უნდა იყოს განსაზღვრელი ურთიერთობის ჩამოყალიბებისა მეორე ადამიანთან, ანუ ჩვენი შეგნება და ცნობიერება უნდა გაიზარდოს ისე, რომ ყველაფერი ეს იქნება, ვთქვათ, რელიგიური აღსარებლობა. აი ადამიანის შინაგანი კულტურის მაჩვენებელი უნდა იყოს და ეს არ უნდა იყოს რაღაც გარიყვის, რაღაც დაპირისპირების, რაღაც წინააღმდეგობების მაპროვოცირებელი და ამ კუთხით ალბათ კარგი იქნება, რომ აი ცნობიერება და განათლება კიდევ უფრო გაძლიერდეს და შესაბამისი პოლიტიკა კიდევ უფრო გაძლიერდეს. მე ვამბობ, რომ ევროპული ორიენტაციის ხიბლი ევროპულ მრავალფეროვნებაშია და თუ ჩვენ გვინდა ამ მრავალფეროვნებაში ვიყოთ, ეს მრავალფეროვნება უნდა დავიყვანოთ ჩვენს ცნობიერებამდე და აღთქმამდე. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი, დიდი მადლობა ველოდებით სტუდენტების მიერ განხორციელებულ პროექტებს და მუშაობას და მე მგონი რომ ეს დეკლარაცია ის არის რაც ნამდვილად უნდა გაკეთდეს და მე იმედი მაქვს რომ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი რაღაცა ამის პიონერი გახდება, ავანგარდში იქნება. ძალიან დიდი მადლობა შესანიშნავი და საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ ყველაფრის.